გადაღმავა შენოთ პატარა სახლი. არ მემეტები არავის თვის ამიტომ გჩემო. შენ სამიჩემე დახანდახან ამ სახლში დარჩი. დედავ რასი ჩემ ძლღემულ სევდაში გიცვლი. მე შეში უფრო გამახარებს ჩემი დანახვა. მე შეიძლება ყველაფერი შევძლო ხვალისთვის, მაგრამ ვერ შევძლებ ამიტანო შენი დაკარგვა. დედავ რა სიყვი, რომ მოვიდე უბრალოდ დავრჩე და რომ ციგაბრაზდე არ გამაგდო დაგითვლი სუნთქვას. სიყვარული რომ არ არსებობს ამ ქვეყანაზე თურმე, ეგეთი სისულელეც ვიღაცას უთქვამს. ხო და მიყვარხარ სიყვარულად რომ აღარ ითქმის. ხო და მიყვარხარ, ხო და ეგეც შენი ბრალია. დროის გადახმა ავაშენოთ პატარა სახლი, სადაც საათებს უსაათოდ კოცნით დათვლიე. იმის ვეჩებმა აიტაცეს მიწიდან ორდოდა. დაჩვენს ქუჩებში ხის ძირებთან სიმშრალე გდია. უნდა ხედავ არეულს და ცოტათი შფოთვით უნდა ხედავდე, რადგან თურმე ავდარი ქვია. ალბათ ეს განეც მოიფურავს ისევ მანტიას. დაძველებურად დედამიწაც შიგნით მოიქცევს დადგება დრო და ყველა სახლის ვარქნევთ ამპირალს. ცემოც იტყვიან რაც თესესო იგი მოიმქრის. ახლა კი რუბლებს ცისარტყელის ფერებს აცვევენ. ცეცაც აღარ ჩანს ეს რუბლები ისე დიდია კაცობრიობას, რაც არასდროს წამში ამსხორევენ. მე კი ერთ რამეს, ერთ რამეს, ერთ რამეს ვერ ვიმეტებ უკვე წლებია. იწიდან სიმშრალეს აიღებ და მეორისიც შიგნიდან ლექსით მივაწერე და ორთქმელ ბილებს ყველაღლა ვერა და ჩურჩულით გრძნობებით კითხე შენც ხომავ. ხოსთუმეთმე ვიშოვი კიბეს, ვიშოვი კიბეს რომ ხანკივით მოვიდეთ სამი და გამოვლილი საფეხური მამრიოკლებით მოვეგდო შენთა და წამები რომ უფრო წამდე კიდეც შავარდო რომ არავინ მოვიდეს მეტ და ურყველი ამინდიგი გვექნება აქშენ. ჩანეს რუბლები ისე ჩვენი საფერი კია, ჩვენ ხან დარი, ხან ავდარი, ხან რასაც გვარქმევ. ჩვენ დაკოეთ ეს არეული ამინდი.